საქართველოს აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები ადრიან საველე პრაქტიკას ბორჯომის ხეობაში გადიან. Უკვე სამი დღე ახალგაზრდები ეროვნულ პარკში არიან დაბანაკებულები. Სტუდენტები ტერიტორიას ასუფთავებენ და ქვისკარვის ქალაქის გაშენებას აპირებენ. Მათ პარკის სპეციფიკის შესწავლისა და იმ პრობლემური საკითხების გაცნობის საშუალება აქვთ, რომელიც დაცულ ტერიტორიაზე არსებობს. აღნიშნული ღონისძიება თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების ერთობლივი პროექტის ფარგლებში ხორციელდება. Dilit მივდივარ სამუშაოზე, ესე რა ვთქვათ, მე რომ მომდივარ, აქ თავისუფალ დროს დასაწყინა იმის ვაკეთებთ ბიჭები ფეხბურთს თამაშობენ, საღამოთი ცეცხლთან ჯდებით, კიდე დავრჩებით 7 დღე, 20-ში ჩამოვა სხვა ნაკადი და ჩვენ წავალთ. Გამკლავება გვიწევს სხვადასხვა სიტუაციებთან, როგორც არის სამზარეულოსთან, როგორც ქვების მოგროვება, მაგალითად გუშინ დავასუფთავთ გარემო, რაც ჩემი აზრით ძალიან სახალისო იყო და რამაც ხელი შეუწყო თუნდაც იმპაქტს, რომ რაღაც რაღაც მომენტში გავიზარდეთ და მომავალში ალბათ აღარ დავაბინძურებთ გარემოს. Ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკი დღეს დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარე მოინახულა. რატი ჯაფარიძე სტუდენტებსაც შეხვდა და მათ საქმიანობას დააკვირდა. მისი თქმით, თუ ახალგაზრდები ეროვნულ საგანძურს კარგად გაეცნობიან, ისინი მომავალში საკუთარ შვილებს ბუნების სიყვარულს ასწავლიან. რატი ჯაფარიძის განმარტებით, მსგავსი ღონისძიებებში სტუდენტთა ჩართვა ბრაკონიერობის შემცირებასა და ტერიტორიის დაბინძურების თავიდან აცილებას ხელს შეუწყობს. Ჩვენ ყოფილი ბორჯომი ხარაგაულის ეროვნულ პარკში, სადაც აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები გადიან თავით სასწავლო პრაქტიკას. Ეს არის მართლა ძალიან კარგი ინიციატივა ამ უნივერსიტეტის მხრიდან, ვინაიდან სტუდენტებს აქვს საშუალება გაიგონ და შეისწავლონ ჩვენი ეროვნული პარკების სპეციფიკა. Ეს არის მართლა გრძელვადიანი პროექტი, ვინაიდან აი ეს სტუდენტები, რომელიც აქ იმყოფებიან, უვითარდება თავიანთი სიყვარული, თავიანთი პატივისცემა იმ ეროვნული საგანძურის მიმართ, რასაც ქვია ჩვენი ბუნება. Ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარესთან ერთად საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის საერთაშორისო პროგრამის ვიცერექტორიც შევიდა. დუგლას ოსბორნის განმარტებით, აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტის საერთო პროექტი ინოვაციურია. მისი თქმით, მსგავსი ღონისძიებებით ახალგაზრდები საველე პრაქტიკასთან ერთად დამოუკიდებელ ცხოვრებასა და ექსტრემალურ სიტუაციებიდან თავის დაღწევას ისწავლიან. Ამ პროგრამის შექმნის საფუძველი გახდა მსგავსი პროგრამები ამერიკის უნივერსიტეტში და მისი მიზანია აქცენტირება მუშაობისა და სწავლას შორის კავშირზე. Studentebi upro metat da afasemen socialul pasuxisgovlobis mishnelobas. Tu isini sakutar tavs utnov garemoshi, utnov adamianetan mshaobisas realuri problemebis gadaqchashi gamozdian. საქართველოს აგრარული უნივერსიტეტის საერთაშორისო პროგრამის ვიცერექტორის დუგლას ოსბორნის განმარტებით, აღნიშნული პროგრამაში მონაწილეობა ყველა პირველ კურსეს მოეთხოვება. გასვლის ტურებზე მათი შეფასებაც მოხდება.